თავისუფალ ჟურნალისტთა სახლისა და საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ერთობლივი პროექტი სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერა გრძელდება დღეს. პროექტის ერთ-ერთი მონაწილე მარიკო ნაცარიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი. მარიკო, ბათუმსა და თბილისში ფსიქიატრიული მომსახურების გაწევის პირობები დაინტერესდა თემაზე მუშაობისას არაერთი საინტერესო საკითხი გამოიკვეთა. დეტალებს კი თავად მარიკო გვეტყვის. მარიკო, მობძანდი. მარიკო, საღამომშვიდობისა. გამძანდით. როგორც ჯიჯი მახსენას, ამ თემაზე მუშაობისას რამოდენიმე საინტერესო დეტალიც გამოიკვეთა. ზოგადად გვაინტერესებს შენი დაინტერესება ამ თემამ, რით გამოიწვია. პირველ რიგში მოგესალმებით. რეალურად პრობლემა და საკითხი დაისვა ასე, რა უნდა გააკეთოს არასრულწლოვანმა, რომელსაც აწუხებს ფსიქიატრიული პრობლემა, აწუხებს ფსიქიური აშლილობა. თემა ავირჩია იმიტომ, რომ რეალურად აღმოჩნდა, რომ აჭარაში არ არის სპეციალური დახმარების ცენტრი. ანუ ერთადერთი საშუალება, რითიც არასრულწლოვანი შეძლებს იმკურნალოს, არის ამბულატორიული ცენტრი, რომელიც არის აჭარის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში. დანარჩენ შემთხვევაში არასრულწლოვანი პირი გულისხმობ 6-დან 16 წლამდე ბავშვს, 16 წლიდან უკვე მეორის დახმარებით შეუძლია ნებისმიერ სხვა გზას მიმართოს. 6-დან 16 წლამდე პირი უბრალოდ ვერ შეძლებს აჭარაში მკურნალობას. ყველა ეს ადამიანი უნდა გაიგზავნოს თბილისში, სპეციალურ დაწესებულებაში, სადაც სპეციალურად არის გამოყოფილი ადგილი მათთვის. ანუ რეალურად ბათუმში მხოლოდ ხდება ამბულატორული მომსახურება, რომელიც არ მოიცავს მთლიან საფუძვლიან მკურნალობას. შესაბამისად, რამდენად არის ხელმისაწვდომი თუნდაც თბილისში პაციენტებისთვის მსგავსი ტიპის მკურნალობა, თუ არის ეს აიმე დაფინანსებული სახელმწიფოს მხრიდან, თუ მხოლოდ ხდება ისეთი სერვისის შეთავაზება, რომელიც ფასიანია? კი ბატონო, არის ორი პროგრამა. ერთ-ერთი აქედან არის საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ განხორციელებული, თუმცა დღეს მალევე ჩვენი Skype სტუმარი უკვე მოგვიყვება შემდეგ მეორე სპეციალურ პროგრამაზე, რომელიც საკუთრივ ამ ადამიანების ჯანმრთელობაზე ზრუნავს და ყველანაირ ხარჯს იღებს თვითონ. ანუ შესაძლოა, რომ პაციენტი კლინიკაში თბილისში გაიგზავნოს ისე, რომ ქონდეს ნახევარი დაფინანსება, მაგრამ რეალურად არსებობს ცენტრი, რომელიც რეალურად იკვლევს ამ ადამიანის ბაზას, რამდენი არის სად არიან და რა პირობებში უწევთ მათ ცხოვრება, და სწორედ ეს ადამიანები აფინანსებენ და უკვე გადაყავთ ისინი თბილისში. დიახ, მარიკო, საინტერესოა პირველი ჩვენ ვის კომენტარს მოვისმენთ. ეს იქნება სერგო ცომაია, რომელიც არის ექიმი ფსიქიატრი, აჭარის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში, და სწორედ ის ისაუბრებს იმაზე, თუ რა სახის მომსახურება აქვს რეალურად ამ პირებს არასრულწლოვან. დიახ, აჭარში. მოვისმინოთ. ამბულატორულად საკმაოდ ხშირი არის არასრულწლოვანების მომართვა, და რაც შეეხება სტაციონარულად, ეს ძალიან იშვიათია. ესეთი ტიპის მომართვიანობა უფრო მეტად ეს ნაკადი ინფორმირებულია და თბილისში მიდიან, სადაც იქ ხდება ასე ვთქვათ სტაციონარული მკურნალობა. აქ ამ ეტაპზე არის არასრულწლოვანთა ბავშვებისთვის ამბულატორიული მომსახურება. 16 წლის ასაკიდან დაწყებული ჩვენ რეალურად ვემსახურებით, უკვე სტაციონარულად შეგვიძლია ვთქვათ, ვემსახუროთ ბავშვებს, ხოლო უფრო ქვევით ასაკში სტაციონარულად მომსახურება ჩვენთან არ ხდება. არასრულწლოვნებს პირველ რიგში უნდა ყავდეს მშობელი, ხოლო მშობლის უფრო მეტად პრეროგატივა, და ის მშობელი თავისთავად მოიაზრება არა როგორც მეორე, უფრო როგორც მხარდამჭერი პირი, პირველ რიგში მშობელი. უნდა ინფორმირებულ თანხმობას პრინციპში არასრულწლოვანთა მიმართებაში ხელს აწერს მშობელი. ეს იყო ბატონ სერგო ცომეის კომენტარი. საინტერესოა, მარიკო, ალბათ გაჩნდა ლოგიკური კითხვა, გარდა იმისა, რომ ფსიქიატრიულ მომსახურებას აი სამავადმყოფოში იღებს ადამიანი, თუ არის რაიმე ალტერნატიული გზა, სადაც პაციენტს შეიძლება გაუჩნდეს სურვილიო მიმართვა? კი, არსებობს რამდენიმე ფონდი, თუმცა აჭარაში ერთ-ერთი მათგანი, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ, ეს არის ფონდი იელქანი, რომელიც რეალურად ემსახურება ამ ბავშვების ფსიქოლოგიურ დახმარებას. მათ არ აქვთ არანაირი იურიდიული უფლება, რომ ამ ბავშვებს უბრალოდ რაღაც სხვა სახის დახმარება გაუწიან, იმიტომ რომ ისინი არ არიან ამაში კომპეტენტურები. მაგრამ ისინი მაქსიმალურად ცდილობენ, რომ დააფინანსონ ეს ადამიანები, არასრულწლოვანი პირები, რომელსაც ის ძალიან ჭირდებათ. და დღეს ვესაუბრეთ სწორედ ფონდი იელქანის წარმომადგენელს, ხელმძღვანელს, თიკო აბაშიძეს, რომელიც მალევე განმარტავს, რომ ის მთლიანად ფარავს ტრანსპორტირების ხარჯებს. ანუ ეს ფონდი იელქანის ფინანსებს. თიკო აბაშიძეს და შემდეგ ისე დაუბრუნდებით ეთერში.
ის ბავშვები, რომლებიც ჩვენთან ხდება, პირდაპირ ამისამართებ სოციალურ სამსახურთან და შემდეგ მათთან ერთად ვაგვარებთ ამ кейს. ამ ეტაპზე მხოლოდ 4 ბავშვს დავეხმარეთ, ძირთადად ეს არის ბათუმში მაცხოვრებლები ბავშვები და მათი ასაკი შეესაბამება 9-დან 14 წელს. ძირითადი მასშტაბი მაინც ქუჩიდან მოსული ბავშვები არიან. რამოდენიმე ბავშვის აღმოჩენა ჩვენ ქუჩაში მოახერხეთ. დანარჩენი ბავშვები ოჯახის მომართვის საფუძველზე მათ ჭირდებოდა დახმარება. თბილისში ამ ბავშვების ჩასაყვანი, ზოგს თანხის შესაძლებლობა არ აქვს, ზოგს რესურსი არ აქვს იმის, რომ წაიყვანოს თავისი ფინანსებით თბილისში ეს ბავშვები და ხშირად ჩააკითხოს, რადგან ვიცით, რომ 20 დღეანია ეს სახელმწიფო პროგრამა, რაც ითვალისწინებს 20 დღით დაფინანსებას ფსიქიატრიულ საავადმყოფოში და ამ მოკლე მონაკვეთის მანძილზე მშობელი საერთოდ ვერ ახერხებს ჩააკითხოს ბავშვს თბილისში. ხშირად მიმართავთ ხოლმე ჯანდაცვის სამინისტროს გარკვეული პრობლემ кейსების მოგვარებაში თხოვთ დახმარებას, თუმცა ადგილზე გაიხსნას რაიმე პრევენციული თუნდაც დღის ცენტრი, ვიცით, რომ არის შეზღუდული შესაძლებლობისათვის ორი, მაგრამ ესეთი მძიმე ფსიქიკური პრობლემების მქონე ბავშვებისთვის ადგილზე არაფერი არ არის. ჩვენ მოვისმინეთ თიკო აბაშიძის კომენტარი, რომელიც არის ფონდი ელქანის ხელმძღვანელი. ეს არის ერთ-ერთი ორგანიზაცია, სადაც მიდიან მსგავსი საჭიროების მქონე ადამიანები, თუმცა როგორც მარიკო შენ თქვი, მათ არანაირი იურიდიული ვალდებულება არ აქვს. საინტერესოა ჩვენ ვიხილეთ, ანუ ერთ-ერთი ალტერნატივა კონკრეტულად ეს ორგანიზაცია იყო, თუმცა რეალურად ფსიქიატრიულის მდგომარეობაზე თუ შეგიძლია გვესაუბრო, რა ვითარება იქ, რა ზოგადად რა ინფრასტრუქტურა აქვს და ასე შემდეგ. კი ბატონო, პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ჩვენ გვინდოდა ფსიქიატრიული საავადმყოფოს დათვალიერებაც და გვინდოდა ტელემაყურებლებისთვის კადრებიც გვეჩვენებინა თუ რა სიტუაციაა ახლა, მაგრამ ახლა იქ მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები, რის გამოც უბრალოდ ვერ შევძელით, რომ ეს კადრები გვეჩვენებია ჩვენ ტელემაყურებელთათვის. აგრეთვე მინდა აღნიშნო ერთი რამ, თემას დასაუბროთ მიმართეთ ძალიან ბევრ ორგანოს. იყო ეს ჯანდაცვის სამინისტრო, იყო სხვადასხვა ორგანიზაციები, თუნდაც არასამთავრობო, თუნდაც სამთავრობო და ზოგიერთმა მათგანმა გამოგვიშვა და გამოგვისტუმრა უარით, მხოლოდ იმის გამო, რომ არ იყო კომპეტენტური პირი ამ საკითხში რეალურად არავინ. საბოლოო ჯამში ბათუმში ჭირს იმ ადამიანის მოძებნა, ვინც ამ საკითხში არის კომპეტენტური. კი, ნამდვილად. ხოლო ამის შემდეგ უკვე ვეცადეთ დავკავშირებოდეთ თბილისის ფსიქიატრიულ კლინიკებს, სადაც რეალურად არასრულწლოვან ბავშვებს იღებენ და მათი მკურნალობა ხდება ჩვეულებრივ არა მხოლოდ ამბულატორიული გზით, არამედ უფრო მძიმე, ვთქვათ, ვითარებაში შეუძლიათ მათი მკურნალობა და უკვე სხვა წარმომადგენლებთან გადაამისამართეს ფსიქიატრიული კლინიკიდან. საბოლოო ჯამში კი გადავწყვიტეთ, რომ მოგვეძიებია ინფორმაცია სწორედ იმ ადამიანზე, რომელიც შეძებდა. მარიკო, საინტერესოა მე ის დამატება მინდოდა გიგაბოდიში. თვითონ უშუალოდ ადამიანს, რომელსაც მსგავსი სერვისის მიღება უნდა, როგორც მარიკომ თქვა, შენც თვითონ გაგიჭირდა როგორც დაინტერესებული პირი შესაბამისი ორგანოს მოძიება. აი ამ ფაქტზე ის თქმა შეიძლება რეალურად ჩვენთან ქვეყანაში ამ მდგომარეობაში. აკვე დავამატებ ივანეს კითხვას, საინტერესოა რამდენად ხშირია მიმართვიანობა, თუ არის მსგავსი ტიპის აიმე სტატისტიკური მონაცემები, მიმართვიანობა თუ აი თვითონ ასამობე რამდენად ხშირია. აი თიკოს შემთხვევაში, გაუტიტიკოს შემთხვევაში, აი ელქანის შემთხვევაში. ზოგადად აჭარის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში გვითხრეს, რომ არასრულწლოვანი პირის მიყვანის პრეცედენტი იყო მხოლოდ ერთი. და ეს პრეცედენტიც არ იყო იმდენად ძიმე, რომ გადაიყვანა თქვა თბილისის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში. რაც შეეხება ქალბატონ თიკოს, რომელიც არის ფონდი ელქანის ხელმძღვანელი, ამ ადამიანმა თქვა, რომ ახლა ამ ეტაპზე 4 ადამიანი ყავს, ორი არასრულწლოვანი, რომელსაც ჭირდება რეალურად ეს დახმარება. და რეალურად ამ ადამიანებს ბათუმში ვერ უწევენ. ბათუმში ვერ უწევენ და სწორედ ამიტომ თბილისში. კი ბატონო, სწორედ ამიტომ ისინი და გაიგზავნენ თბილისში და ფონდი ელქანი მათ ასე ვთქვათ ტრანსპორტირების თანხასაც უხდის. ეს არის სავალალო შედეგი, რადგანაც ეს ბავშვები, როგორც თვითონ ქალბატონა თიკოა აღნიშნა, არიან 4 წლის, 6 წლის, 14 წლის და 13 წლის საკითხი გამომდინარე. მარიკო, როგორც ვიცი, კრიზისული ინტერვენციის სამსახურის უფროსი ქალბატონი ქეთევან სილაგაძე ყავს უმოყავდეს ხაზე და მასთან ერთად უნდა გავაგზავნოთ საუბარი. მე როგორც ესოს მინდა თქვა, ვკითხო თუ ყავს ქალბატონ ქეთევანი, რომ არის ქალბატონ ქეთევანი ყავს ხაზე. თბილისიდან გვერდით. დიახ, მოგესალმებით. აქვე დავამატებ, რომ ის არის საოჯახო მედიცინის ეროვნული სასწავლო ცენტრის ბაზაზე არსებული ფსიქიატრიული კრიზისული ინტერვენციის სამსახურის უფროსი. გამარჯობა ქალბატონ ქეთევანი. მოგესალმებით. საღამოში დობისა, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის.
საინტერესოა მარიკოს აქვს თქვენთან კითხვები და შემდეგ ჩვენს გვაქვს კითხვები, ასე რომ მარიკოს დაუთმოთ ჯერ კითხვას და შემდეგ ჩვენ გადავა. ქეთევან, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში გვაინტერესებს რა ვითარება ამხრივ თბილისში, რამდენად ხშირია მომართვიანობის თვალსაზრისი არასოწნობის მიღებასთან დაკავშირებით. პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ ამ თემის მიმართ გამოიჩინეთ ინტერესი. ნამდვილად ძალიან აქტუალური თემაა, მით უმეტეს ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე. ზოგადად საქართველოში ფსიქიატრიული სერვისები, ისე როგორც მსოფლიოს სხვა ქვეყნებში ყოფა სტაციონარულ ფსიქიატრიულ სერვისებად და სათემო თემზე დაფუძნებულ ეგრეთ წოდებულ ამბულატორიულ სერვისებად. რაც შეეხება ბავშთა ასაკში, დღესდღეობით სტაციონარულ მომსახურებას, ანუ სტაციონარული მომსახურების პროგრამას, რომელიც ფინანსდება სახელმწიფოს მიერ, სრულად ატარებს მხოლოდ ერთი დეპარტამენტი, რომელიც ფუნქციონირებს მეხუთე კლინიკური საავადმყოფოს ბაზაზე და არის 15 საწოლზე გათვლილი. სტაციონარულ მომსახურებას, ბავშთა ასაკის სტაციონარულ ფსიქიატრიულ სტაციონარულ მომსახურებას მხოლოდ ეს დეპარტამენტი გასცემს, ატარებს მთელი საქართველოს მასშტაბით. არსებობს ასევე სხვადასხვა სათემო მომსახურებები, როგორიც არის სათემო ამბულატორიული მომსახურება, რომელიც ფუნქციონირებს სხვადასხვა დიდ რაიონულ ცენტრში და ასევე საქართველოს თბილისის ტერიტორიაზე არის ორი ასე ვთქვათ სათემო ამბულატორიული სერვისის პროვაიდერი, რომლებიც ემსახურებიან როგორც მოზრდილთა ასაკის ფსიქიატრიულ კონტინგენტს, ასევე ბავშვთა ასაკის სათემო მომსახურებას ამბულატორიულ გავატანოთ კეთევანთ, როგორც ჩვენ ახლა გადაცემაში კომენტარებში მოვისმინეთ, აჭარაში მკურნალობის კურსი მხოლოდ და მხოლოდ ხდება ამბულატორიული მომსახურებით. როგორც გავიგეთ, თბილისში არის ესეთი სტაციონარი, სადაც 15 საწოლზეა გათვლილი. აი საინტერესო, რას მოიცავს ეს კურსი, როგორია კურსის ხანგრძლივობა და ასე შემდეგ. სწორედ ასე არის, როგორც უკვე მოგახსენებთ, მხოლოდ ერთი სტაციონარული მომსახურების ობიექტი არსებობს, ასე ვთქვათ, და ეს არის ქალაქ თბილისში. ეს დეპარტამენტი ახორციელებს სახელმწიფო პროგრამას, რომელიც უწევს მომსახურებას ფსიქოზური სიმპტომების მქონე პაციენტების, ან სხვა ქცევითი ან ემოციური სიმპტომებით მიმდინარე მდგომარეობების მოვლას, ასე ვთქვათ, მათ მკურნალობას, რომ როდესაც პაციენტის ან მის გარშემო მყოფ და სიცოცხლეს ან ჯანმრთელობას ექნება საფრთხე. ეს არის ის კრიტერიუმი, სტაციონირების კრიტერიუმი, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს პაციენტის, რომ მოხდეს ფსიქიატრიულ სტაციონარში. 15 წლამდე ასაკის ბავშვების შემთხვევაში გადაწყვეტილებას ღებულობს ბავშვის მშობელი ან მისი მეურვე, ხოლო 15-დან 18 წლის ჩათვლით ბავშვების შემთხვევაში ამ გადაწყვეტილებას ღებულობს ნებაყოფლობით თავად პაციენტი, ან არანებაყოფლობითი მკურნალობის შემთხვევაში უკვე სასამართლოს მიერ მიიღება ეს გადაწყვეტილება არანებაყოფლობით მკურნალობაზე. აღნიშნული პროგრამა მოიცავს მკურნალობას, მედიკამენტოზური მკურნალობას და ამ მდგომარეობების კუპირებას და ასევე დამატებითი საჭიროებების კვებით უზრუნველყოფას და ჰიგიენური საშუალებებით უზრუნველყოფას იმ პერიოდის განმავლობაში, სანამ არ მოხდება აი ამ მდგომარეობის კუპირება, ანუ როდესაც პაციენტი აღარ შეექმნის საფრთხეს ან მის გარშემო ყოფთა ჯანმრთელობასაც სიცოცხლეს, ან თავად პაციენტის ჯანმრთელობასაც სიცოცხლეს არ შეექმნება საფრთხე. ანუ არ არის გათვლილი კონკრეტული პერიოდი, ეს გადაწყვეტილება მიიღება მკურნალი ექიმის მიერ და არის აბსოლუტურად ინდივიდუალური. დიახ, კეთო, საინტერესოა, თქვენ ძალიან მოკლედ მეთოდიკაც ახსენეთ მკურნალობის გარდა ამისა, თქვათ, დაფინანსების კუთხით სახელმწიფოს აქვს თუ არა რაიმე პროგრამები არასრულწლოვანთან მიმართებაში? არის ახე უფრო კონკრეტულად, ანუ აფინანსებს სახელმწიფო ამ მიმართულებას, ანუ საზოგადოებრივი ჯანდაცვას გულისხმობ, რა თქმა უნდა? დიახ, ძირითადად აი ეს სრულად ფინანსდება, აი ეს სტაციონარული პროგრამა სახელმწიფოს მიერ და ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. რაც შეეხება სხვა სათემო ამბულატორიულ, ასე ვთქვათ, სერვისებს, იმ სათემო ამბულატორიულ სერვისებზე, რომელზეც მქონდა საუბარი და რომელიც
ფუნქციონირებს ბათუმშიც და ბათუმის ფსიქიატრიული საავადმყოფო ატარებს ზუსტად აი ამ სათემო ამბულატორიულ სერვისს, რომელიც ითვალისწინებს ბავშვთა ასაკის სხვადასხვა ფსიქიატრიული აშლილობების დიაგნოსტირებას, მათ მკურნალობას და დინამიურ მეთვალყურეობას, რომელშიც შედის ასე ვთქვათ ბიოფსიქოსოციალური მოდელი და ეს არ არის მხოლოდ მშრალი მედიკამენტოზური ფსიქიატრიული მკურნალობა და ეს ითვალისწინებს სოციალურ მხარდაჭერასაც და ფსიქოლოგიურ მხარდაჭერასაც. გარდა ამისა, ასევე ტარდება კრიზისული ინტერვენციის პროგრამა. დღესდღეობით სამწუხაროდ კრიზისული ინტერვენციის პროგრამა ბავშვთა ასაკში ხორციელდება მხოლოდ თბილისის მასშტაბით, ვინაიდან თბილისის მერია ფინანსებს ამ პროგრამას და ეს პროგრამა მოიცავს 5-დან მეტიც მის ასაკის ბავშვებს, ქცევითი და ემოციური პრობლემების მქონე ბავშვებს და პროგრამა ასევე ითვალისწინებს მულტიდისციპლინურ კრიზისული ინტერვენციებს მორგებულს ინდივიდუალურ საჭიროებებზე და ეს კურსი წელიწადის განმავლობაში ერთ ბენეფიციარს შეუძლია 4 თვის განმავლობაში მიიღოს აი ეს ინტერვენციების აი ამ მულტიდისციპლინური გუნდის მომსახურება. დღესდღეობით თბილისის ტერიტორიაზე 3 სერვის პროვაიდერია, მათ შორის ერთ-ერთი არის ჩვენი ორგანიზაცია და საოჯახო მედიცინის ეროვნული ცენტრი ფაზაზე არსებული კრიზისული ინტერვენციის სამსახური და როდესაც ხდება ამბულატორიული ვიზიტები და შესაბამისი ფსიქოთერაპიული მეთოდების გამოყენება, რათა უნდა ინდივიდუალური კრიზისული ინტერვენციის გეგმის მიხედვით, ასევე საჭიროების შემთხვევაში სოციალური მუშაკის მიერ ბინაზე ან სასწავლებელთან დაკავშირებაში მომსახურების მიზნით. დიახ, თქვენ ახსენეთ დეტალურად თქვით ყველაფერს. საინტერესოა ამდენად ხშირი ამ მომართვიანობა ბათუმში, როგორც გავიგეთ, მხოლოდ ერთხელ იყო მსგავსი ტიპის მიმართვიანობა. აი თბილისში როგორი სტატისტიკაა, თუ გაქვთ ინფორმაცია? იცით როგორი რამეა, ბათუმში ისევე როგორც თბილისში მომართვიანობა სტაციონარში შეიძლება არ იყოს ისეთი მაღალი გამომდინარე მრავალი პრობლემებიდან, თუმცა მინდა დაგარწმუნოთ, რომ თბილისის სტაციონარული მომსახურების დეპარტამენტი მუდმივად სავსე არის და ანუ ზუსტ მაჩვენებელს და სტატისტიკას მე ნამდვილად ვერ გეტყვით. არა, მოთხოვნილება არის მსგავსი ტიპის მომსახურებაზე. რა თქმა უნდა არის. მე უფრო მეტს გეტყვით, რომ მოთხოვნილება არის უფრო მეტად სათემო მომსახურების, სათემო ტიპის სერვისებზე, როგორიც აი გითხარით უკვე არის წარმოადგენს კრიზისული ინტერვენციის პროგრამა და კრიზისული ინტერვენციების მომსახურება, გაცილებით მეტია. ქეთევან, კიდევ გვაინტერესებს ვიდრე სტაციონარული. დიახ, ქეთევან, ძალიან ცოტა დრო გვაქვს და მარიკოსაც ერთი კითხვას დაგისვამთ. ხომ არ ფლობთ ინფორმაციას, ვინ ახორციელებს ამ ბავშვებზე ზედმხედველობას კურსის გავლის შემდგომ? კურსის გავლის შემდგომ, როდესაც ჩვენ გავცემთ რეკომენდაციებს, კონკრეტულ რეკომენდაციებს მშობელს ან მეურვეს შემთხვევაში, არის შემთხვევები, როდესაც ამბულატორიულ სერვისში ვამისამართებთ ბავშვებს და ამბულატორიული სათემო სერვისი გულისხმობს ბავშვების დინამიურ მეთვალყურეობას და აუცილებლად უზრუნველყოფს ზუსტად აი ამ კრიზისული ინტერვენციის დასრულების შემდგომ ბავშვების მეთვალყურეობას და ისეთ შემთხვევაში, თუ კი ბავშვს არ ვაყენებთ აღრიცხვაზე და არ ვუშვებთ ამბულატორიულ სერვისებში, ისეთ შემთხვევაში უკვე მშობელს ვაყალიანებთ პირველად ჯანდაცვის რგოლში. ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს პედიატრებთან და ოჯახის ექიმებთან და ვაცემთ სპეციფიკურ რეკომენდაციებს, ვატანთ სპეციფიკურ ხომას, სადაც დაწერილი იქნება რა დროს და რა შემთხვევაში უნდა მიმართოს ექიმს და ასევე რომ შევინახოთ აი დინამიური და უცხოეთი ურთიერთობა პაციენტებთან და მათ ოჯახის წევრებთან, რა თქმა უნდა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ქეთევან, კრიზისული ინტერვენციის სამსახურის უფროსი ქალბატონ ქეთევან სილაგაძე იყო ჩვენი სტუმარი და
მარიკოსთან გადავდივართ. მარიკო, შეჯამების სახით საინტერესოა, ქაბოდან ქათამს მოусმინეთ, გავიგეთ რა ხდება თბილისში. აი, ერთიანად რომ შევაჯაროთ, შევაჯამოთ და შენი აზრის აბა საინტერესო იყო, შენ მუშაობდი ამ თემაზე, ზოგადად რა სურათი გამოიკვეთა, რა არის გამოსასწორებელი შენი აზრით, ახლა ექსპერტულ პასუხს ნამდვილად ვერ მოგთხოვთ, არ ხართ კომპეტენტური, მაგრამ აი ეს დაკვირვების მხრივ შეიძლება შენი აზრით რა შეიძლება რომ შეიცვალოს. გიგა, პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ სავალალოა რეალური სიტუაცია, რომელიც ამსთას აჭარაში არის, ჩემი აზრით, მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ რეალურად თუ არასრულწლოვანს უნდა გამოჯანმრთელება, შესაძლოა ეს ზედმეტი ხარჯის გარაშეც გააკეთოს თავისივე რეგიონში, არა? მითუმეტეს ამდენ პრობლემასთან ერთად ემატება ტრანსპორტირების ხარჯი, შემდეგ იქ მკურნალობის ხარჯი, ეს რეალურად ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ აჭარაში უკვე უნდა იყოს ამბულატორიული სამკურნალო. ჯანსაღობის სამინისტრომ უნდა იზრუნოს, რომ ბათუმში და კონკრეტულად აჭარაში თბილისი არ უნდა იყოს ამ საჭირო. მარიკო ნაცარიშვილი იყო ჩვენი სტუმარი.